რამდენს შოულობს ჟორჟა მიქაუტაძე, საქართველოს მთავარი თავდამსხმელი? ჟორჟა მიქაუტაძე, საქართველოს ნაკრების მთავარი ბომბარდირი, იმედი და სიმბოლო მინდორზე. ის საფრანგეთში დაიბადა, მაგრამ არ ჩია ქვეყნის გული, საქართველო. საფეხბურთო გზა მან დაიწყო მეცში, სადაც ბრწყინვალედ გამოდიოდა და თვეში 125,000 ევროს იღებდა, ანუ წელიწადში დაახლოებით 1 მაისი მილიონს. 2024 წლის ზაფხულში მისი შეძენისთვის რამდენიმე კლუბი იბრძოდა. საბოლოოდ ლიონმა გადაიხადა 18 მაისი მილიონი ევრო, ხოლო კონტრაქტის ბონუსებით თანხა შეიძლება 23 მილიონამდეც გაიზარდოს. ხელშეკრულება 2028 წლამდეა გაფორმებული. დღეს ჟორჟა არა მხოლოდ ფეხბურთელია, ის ბრენდია. ის შთაგონებაა ახალგაზრდებისთვის და მილიონებს გამოიმუშავებს როგორც კლუბებისთვის, ასევე პირადად. ახალი ხელფასი საჯაროდ ცნობილი არაა, თუმცა სპეციალისტების აზრით, ის არანაკლებ 1 აგვისტო მილიონი ევროა წელიწადში. ჟორჟა საქართველოს ამაყი წარმომადგენელია. და შესაძლოა უახლოეს სეზონებში მისი შემოსავალი უკვე ევროპის ტოპ თავდამსხმელებთან გათანაბრდეს. რადგან ის თამაშობს გულით და საქართველოს გული ცემს მის თითოეულ გოლში.